წერლები, პოეტები და ხელისუფლების წარმომადგენლები. დღეს გორის მწერალთა სახლში შეეკრიბნენ და ვანო ჩხიკვაძეს ეროვნული პრემიის ლაურეატის წოდება მიულოცეს. შეკრებილებმა ისაუბრეს ჩხიკვაძის შემოქმედებაზე და ხელოვნებაში შეტანილ მის წვლილზე. მე ჩემი თემა თავისი ნაცრად მიციეს სიკეთე, ამა ყრევილეს ჯალადი ხალციხე გამომიკეტეს, ამწირეს არ გვაკვდება უმსჯავრი თვალებს ისვენე, შევამაძაღლო უცალო ჯული რაღაზები ხსენ. ვანო ჩხიკვაძე მისთვის გამართულ საღამოზე ლექსები წაიკითხა და საზოგადოებას სხვადასხვა ისტორიები მოუყვა. საღამო გორელი მწერლისთვის საქართველოს ეროვნული პრემიის მინიჭებას მიეძღვნა. მწერალს საქართველოს ეროვნული პრემია ხელოვნების დარგში ბოლო წლებში შექმნილი საუკეთესო პროზაული და პოეტური ნაწარმოებებისა და თანამედროვე ქართული ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის მიენიჭა. პრემია თავისთავად არაფერს არ ნიშნავს, თუ ხალხის სიყვარულით არ არის გამაგრებული ეს სიყვარული. თუ მართლა არ იმსახურებს და ეს ასინჯი ქო არის მკითხველი. მკითხველია და თუ მკითხველს მოწონს ეს არის დიდი ჯილდო და როცა ეს ჯილდო უკვე ხელისუფლებისგანაც წამოა და უკვე იქაც აღენიშნება, რა თქმა უნდა, სასიამოვნოა და კარგია. არაერთი პრემიის ლაურეატთან შეხვედრას დღეს გორელი მკითხველი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ და მას მიღებული ჯილდო მიულოცეს. გამოყივა რომ მეც იმ ქალაქში ვცხოვრობ, სადაც ვანო ცხოვრობს და მოღვაწეობს ეს ადამიანი. წესმარიტად ღირსია ყველა იმ დამსახურებისა, რაც მას დაუფასეს და რაც მას მიაგეს პრემიების სახით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი ეს არის, რომ ის ადამიანებს უყვართ, ის მკითხველს უყვართ და ალბათ ყველაზე დიდი ჯილდოც ეს არის მისთვის. პრემია ვანომ დამსახურებულად მიიღო და ჩვენი სიხარულით არის. ჩვენც გვიხარია თვითონ წერალს, გორელ წერალს და ფიქრობთ, რომ ჩვენ კოლექტიურად მივიღეთ ეს პრემია. დიდპატივად მიმაჩნია, როცა დიდ განთიადად, როცა ერი თავის ღირსეულში, ღირსეულ პატივს მიაგებს. და ეს სავსები დამსახურებულია ბატონ ვანო ჩხიკვაძეს. მრავალმხრივი შემოქმედია პროზაში, პოეზიაში, საბავშვო მწერლობაში. და ჩვენ ბანოვანელები დიდ პატივს ვცემთ. ჩვენ გავაგრძელებთ ამ სფეროში მუშაობას და უნდა გამოვწოთ ახალგაზრდა კადრები, რომ ქართული სინამდვილე, ქართული ყოფა აისახოს პოეზიაში, მწერლობაში, დრამატურგიაში და ზოგადად ფასი დაეცას მიესოს ქართულ მწერლობას. ვანო ჩხიკვაძე 40-ზე მეტი პოეტური და პროზაული წიგნის, საბავშვო ნაწარმოებათა კრებულების, მრავალი პუბლიცისტური და ლიტერატურული წერილის, სხვადასხვა ქვეყანაში მოგზაურობის, შთაბეჭდილებების და თარგმანების ავტორია. იგი ამავდროულად ქალაქ გორის საკრებულოს დეპუტატიც არის.